სტუმარი გახლავთ ვენსან პერესი. გამარჯობა. მომწონს ამის მოსმენა. რატომ იღებენ ფილმებს და რატომ ვუყურებ? ოცნებობდი ფილმების გადაღებაზე. და რაღაც მოხდა. სმა უყვარდა და გადასარევ ლექსებს წერდა. როგორც მე. აწუხელ დალიეთ რამე? დიახ, რა თქმა უნდა. მე ძალიან მომწონს ქართული ღვინო. რა ამბავს მოგიყვარს ქართული წერა? ესაა რაც სისხლს მიჩქარებს. ეს ისევ ჩემშია და მინდა შევინახო რაც შეიძლება დიდხანს. გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქის მომდევნო ეპიზოდის სტუმარი გახლავთ შვეიცარიელი მსახიობი ვენსან პერესი. მოკლედ საინტერესო რაღაცები ველოდება წინ. ამ ადამიანს საინტერესო კარიერა აქვს და მრავალმხრივი ნიჭით არის დაჯილდოებული. გარდა სამსახიობო საქმიანობისა, შთამბეჭდავის სარეჟისორო საქმიანობაც აქვს. მე მგონი მოდის. გამარჯობა, როგორ ხართ? გამარჯობა. სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა. ჩემთვისაც. და დიდი პატივია თქვენთან ინტერვიუს ჩაწერა. დიდი მადლობა. ანსამბლ რუსთავის ქართული ანსამბლი რუსთავის ესეთი მეც მაქვს. მე ახლა ვნახე შესანიშნავი ცეკვა. ეს იყო ნამდვილად გასაოცარი და მართლა ძალიან ვისიამოვნე. ნიკა მოგესალმებით ამასობაში. როგორ ხართ? აი ქართული შეხვედრა შედგა. აი ხავ კითხოთ თუ იცის ვისი მონუმენტია ეს? არა, ეს ესაა ჩამოვიდა. ხო, ეს დიდი ადამიანია. სმა უყვარდა და გადასარევ ლექსებს წერდა, ასე რომ დაგაინტერესებთ. ჩემი აზრით მოგეწონებათ. Okay, like me. როგორც მე. Well, that's nice. შვენიერია. we can say გამარჯობა. And that was გამარჯობა is და ეს ნიშნავს hello. გამარჯობა. შეიძლება დავესწრო ამ ყველაფერს? Okay, I just want to მე მინდა ეკლესიის სახელი, რომელშიც ვიყავით. სვეტი ცხოველი. სვეტი ცხოველი. გამარჯობა მარტივია. მადლობაც მარტივია. სვეტი ცხოველი დააწერი. თავის ცეკვის ძალიან აქტოვანებულია. წინა ჩამოსვლები თავის რა. ვა, სვეტი ცხოველი. იქ წავიყვანე და Yeah. what else you want? And გაუმარჯოს, you know. Oh, yes. Salute, cheers. Okay. We'll do with that. Okay. How do you როგორი მახსოვრებთ ფილმის სცენარს? Just work. მუშაობამაზე. It's hard work. რთული სამუშაოა? No, depends. გააჩნია. თუ ეს კარგად დაწერილია, ჩვეულებრივ უფრო ადვილია. To remember. What do you mean about რას გულისხმობთ, როცა ამბობთ კარგად დაწერილი? When there is like a როცა არსებობს ლოგიკა და გრძნობ ფილმს სიღრმისეულად. და მიყვები შენს გრძნობებს, ემოციებს. სიტყვები ბუნებრივად მოდის და თავის გზას პოულობს. ჩვეულებრივ მირჩევნია გადავწერო რეჟისორთან შეთანხმებით, თუ ჩემი აზრით რაღაც აკლია. მე მჭირდება გავიგო ემოციური თავგადასავალი, რომ შევიდე ამაში. მომწონს ტექსტის დავიწყება მუშაობისას. როცა ვთამაშობ, მიყვარს სიტყვების დავიწყება. და მერე ისინი მოდიან. იმიტომ რომ როცა მათზე ფიქრობ, მაშინ კარგი არ გამოდის. თუ არ ფიქრობ, ესე იგი შიგნით ხარ. პარტნიორთან ურთიერთობაში და ამბავში, რომელსაც ყვები. When you are working as an actor, როცა მსახიობად მუშაობდა სიტყვებს ან ტექსტს ვცვლი, ეს რეჟისორისთვის პრობლემაა? it's a problem with the director. Well, yes. Yes, but usually I am in some ხანდახან იმპროვიზაციას მივმართავ.
და ამას რაღაც საინტერესო მოაქვს. რეჟისორს უწევს დაგეთანხმოს. ეს გუნდური სამუშაოა. ჩვენ ერთად ვმუშაობთ. ჩვეულებრივ ტექსტს მივყვები. ასე ჯობია. სცენარი დიდია. მის შექმნას 2 წელი სჭირდება. თუ სწორი სიტყვები წერია და სცენარი კარგადაა დაწერილი, ყველაფერს თავისი ახსნა აქვს. როცა სცენარს კითხულობ სხვა მსახიობებთან ერთად, გრძნობ ტემპს. მერე ესაუბრები სცენარისტს ან რეჟისორს. მათთან ესმით, ან უარს გეუბნებიან და მოითხოვენ ტექსტს მიყვე. რა შეგიძლიათ გითხრათ ქართულ ენაზე? მაგალითად, ეს სიტყვა. გამარჯობა ძალიან რბილი სიტყვაა. გონია რომ საერთოდ არაა აგრესიული. ეს მშვენიერია. მომწონს, როდესაც მესმის. ისევე როგორც ხალხი. ამ ხალხს აქვს რაღაც ღრმა და სრულყოფილი. ეს მომწონს. ოკეი. გასაგებია. მე მგონი შეგვიძლია რომ გადავსხდეთ იქით უკვე. იქ წავიდეთ? შეგვიძლია იქ დავსხდეთ. So Vincent. From here. I already მე უკვე გამოვიყენე ყველა ინგლისური სიტყვა, რომელიც ვიცოდი. right აი, ახლა მჭირდება დახმარება. Thank you. Okay. თქვენ იცით ენებით დავიწყოთ მოკლედ. თქვენ იცით 4 ენას სრულფასოვნად და შეგიძლიათ 4 ენაზე მუშაობა. არის რაიმე განსხვავება, რომელიმეში უფრო მეტად გრძნობ თავს მშობლიურად? Well, I think it's still the French language, because it's ფიქრობ, ეს ფრანგული ენაა, რომელზეც გავიზარდე. დედა გერმანელია. მამა ესპანელია. მაგრამ პირველი ენა მაინც ფრანგულია. შემდეგ ინგლისური. იმიტომ რომ ბევრს ვმუშაობ ინგლისურად. მიყვარს იტალიურად ლაპარაკი. მიყვარს იტალიაში მოგზაურობა. მაგრამ როცა ვწერ, ან ვთამაშობ, უფრო ბუნებრივია ფრანგული. თქვენ ახსენეთ მშობლები. გერმანელი დედა, ესპანელი მამა. მამა როგორც ვიცი, დაკავებული იყო ბიზნესით, ექსპორტი, იმპორტი, დედა იყო დიასახლისი. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როგორ მოხდა თქვენი გადასვლა კინოსამყაროში, სამსახიობო სამყაროში? I grew up as ფიქრობ, ვიზრდებოდი იდეით, რომ უნდა ვყოფილიყავი მხატვარი. ბავშვობაში ბევრს ვხატავდი. მქონდა ჩემი ბავშვური სამყარო, რომელშიც ვხატავდი, წერდი და თავს კარგად ვგრძნობდი ამ სამყაროში. Then I started to watch films, მერე დავიწყე ფილმების ყურება ტელევიზორში. great films, ნახე დიდებული ფილმები. ოსტატების ნამუშევრები, იაპონური, ამერიკული, ფრანგული, ფილმები მთელი მსოფლიოდან. ფილმებს ვუყურებდი ტელევიზორში საღამოობით და ეს ღრმად შემოვიდა ჩემს სისტემაში. მერე ხატვიდან წავედი ფოტოგრაფიაში. ჯერ ვისწავლე ფოტოგრაფია. მაგრამ ოცნება იყო ისევ ის, ფილმები. და დავიწყე მსახიობობა. დავიწყე თეატრით. იქ, სადაც ვცხოვრობდი. ცხოვრობდი ქალაქიდან მოშორებით და დავიწყე სამოყვარულო სასცენო მოღვაწეობა. გრძნობა, რომელიც განვიცადე პირველად სცენაზე თამაშისას, გასაოცარი იყო. Was incredible. It was just something. It's funny because I don't. სასაცილოა, მაგრამ ზუსტად არც მახსოვს, რას ვაკეთებდი სცენაზე. ეს იყო 1 საათიანი სპექტაკლი. მაყურებლები იყვნენ ადამიანები ფერმებიდან. ფერმერები ოჯახებით. And something happened for me. ამ დროს რაღაც მოხდა ჩემში. და ვიფიქრე, რომ ეს არის ის, რისი კეთებაც მინდა. So I stopped my studies in photography. I was very young. I was 17. შევწყვიტე ფოტოგრაფიის შესწავლა, როცა 17 წლის ვიყავი. And I took some drama school and და წავედი თეატრალურ სასწავლებელში. და მას მერე ყველაფერი იხსნებოდა ჩემთვის. ვიყავი ჟენევაში დაფინანსებით. წავედი პარიზში და იქ ეროვნულ სასწავლებელში ვსწავლობდი.
მერე კიდევ ერთი დაფინანსებით კიდევ ერთ სასწავლებელში ვისწავლე. და შემდეგ დავიწყე მუშაობა. ეს ყველაფერი ძალიან ბუნებრივად მოხდა დასაწყისიდანვე. მე მქონდა ნება, სულ მუშაობდი, ვსწავლობდი. ამავდროულად შევიმეცნებდი ცხოვრებას. თქვენ ახსენეთ იაპონური ფილმები, ახსენეთ ამერიკული კლასიკა, არის კარგი ფილმები და არის თან კარგი და თან ისეთი ფილმები, რომლებიც ჩვენ გვაძლევენ ინსპირაციას, რომ არ ვიცი, ავირჩიოთ კინო, პროფესია როგორც კინო. თქვენ შემთხვევაში შეგიძლიათ თქვათ, რომელმა რეჟისორებმა მოახდინეს გადამწყვეტი, გარდამტეხი ზეგავლენა თქვენზე? Yeah, right now I think the first one was ახლა ვფიქრობ, რომ ორმა რეჟისორმა მოახდინა ჩემზე მთავარი გავლენა. კუროსავა, როცა ვნახე 7 სამურაი, შოკირებული ვიყავი. ეს გასაოცარი იყო. And there is already fights with the saber. იქ არის ორთა ბრძოლა ხმლით. და მომწონდა იმ სამურაების სული. და ძლიერი კინოგამომსახველობა. არ ვიცოდი ეს რა იყო. მაგრამ ვფიქრობდი, ღმერთო ჩემო, ეს არის რაღაც. And so I was really shocked by that. And then there's another და კიდევ ერთი რომელმაც ზეგავლენა მოახდინა ჩემზე, ელია კაზანი. And of course Marlon Brando, James Dean. და რა თქმა უნდა, მარლონ ბრანდო, ჯეიმს დინი. 60-დან აღმოსავლეთით, სახლის სანაპიროზე. ტრამვაის სახელად სურვილი. It was for me something that really brought me into becoming an actor. ესენი იყო ჩემთვის რამაც მსახიობობა გადამაწყვეტინა. But there's many others, you know. მარლონ ბრანდო და ბევრი სხვა. But let's say those two, there's another one. There's another one that was კიდევ ერთია. maybe before. რომელიც კიდევ უფრო ადრე აღმოვაჩინა. ჩარლი ჩაპლინი. And მამა ჩემს უყვარდა. Every time there was a Charlie Chaplin movie when I saw და ყოველთვის როცა მისი ფილმი გადიოდა, ახალი დროება ვფიქრობდი, ღმერთო ჩემო. Oh my god, what is this? You know, I was shocked. ეს იყო ნამდვილი შოკი. And then of course throughout the years I discovered და მერე წლების მანძილზე ძალიან ბევრი სხვაც აღმოვაჩინა. what was the მაგრამ რაც იყო ჩემი სურვილის ფუნდამენტი, შევსულიყავი ამ სამყაროში, იყვნენ ეს დიდი გენიოსები. was those great genius. რამდენიმე ფილმი, რამდენიმე ავტორი და ფილმი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ამას მოყვა მერე ეგრეთ წოდებული რიმეიქები. ახალი სიცოცხლე შეიძინეს ამ ფილმებმა. თქვენი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი როლიც არის ფანტიტაში ფილმის რიმეიკი. როგორ უყურებთ, როცა რაღაც კლასიკას იღებენ და ცდილობენ, რომ ახალი ფილმი გააკეთონ იქიდან? Well, it's interesting. I think if it's well done, why not to redo it, you know? ეს საინტერესოა. თუ ეს კარგადაა გაკეთებული, რატომაც არა? ფიქრობ, ჩვენ ვცხოვრობთ დროებაში, სადაც უამრავი ამბავი უკვე მოყოლილია. და ხანდახან კარგია უკან დაბრუნება, როცა ვთამაშობთ შექსპირს, მოლიერს, ჩეხოვს და სხვა კლასიკოსებს. ამ დროს შენ უბრუნდები კლასიკას და მგონია, რომ ფილმებშიც შეგვიძლია იმავეს გაკეთება. თქვენ როგორც რეჟისორი, როგორ ფიქრობთ, რა უნდა გქონდეს, როგორი უნდა იყოს რიმეიკი? ჩვენ ხვდებით, რომ იგივე არ უნდა იყოს განსხვავებული რაღაცით. რა ახალი ნიშანი უნდა გქონდეს რიმეიქს? Well, I think when you make a movie, the first thing that you have to ვფიქრობ, როცა ფილმს აკეთებ, პირველ რიგში შენ უნდა იპოვო ტალღები ნაწერში. და ხედვაში, რომელიც გაქვს პროექტთან დაკავშირებით. ეს უნდა გამოეხმაუროს თანამედროვე სამყაროს. ამიტომაა შექსპირი დიდებული. ის კვლავ გვიყვება ჩვენზე დღეს. ეს არის, რასაც უნდა დაუმიზნო და ზედაპირზე ამოიტანო. You know, I wouldn't redo 2001 from Kubrick, you know. მე არ შევეხებოდი კუბრიკის 2001-ს. არსებობს ფილმები, რომლებსაც არ უნდა შეეხო. კუბრიკი ოსტატია, ნამდვილი ოსტატი. იქ მე არ შევიდოდი. ვინმე თუ მეტყვის, რომ ვაკეთებთ 2001-ის რიმეიქს, ავნერვიულდებოდი. But I saw the movies that I kind of aged. არსებობს ფილმები, რომლებიც არ ძველდება. Let's say there's a tricky one recently. მოდი ვთქვათ ცოტა ხნის წინ მომხდარ ამბავზე.
სპილბერგის ფილმი, სადაც ცეკვავენ. West Side Story. ვესტსაიდური ამბავი. Redid West Side Story. Spielberg. And I was like მან გადააკეთა ვესტსაიდური ამბავი. ამაზე ძალიან ვღელავდი. მე დიდად არასდროს მომწონდა თავდაპირველი ვერსია, მაგრამ მაინც კლასიკაა. მაგრამ როცა ვნახე სპილბერგის ვერსია, ეს იყო გასაოცარი. მან ეს მოახერხა, იმიტომ რომ ის შესანიშნავი ხელოვანია, დიდი რეჟისორი და გასაოცარი ბიზნესმენი. მან გააკეთა ახალი ვესტსაიდური ამბავი, რომელიც შესანიშნავია. an incredible film, and the last West Side Story is amazing, I think, you know. თქვენ ახსენეთ ფილმები, რომლებიც ჩვენ არ ვიცი, ადამიანებს, ჩვეულებრივ ადამიანებს გვეუბნებიან, რომ მარტოები არ ვართ ამ სამყაროში. გვაძლევენ რაღაც ახალ იდეებს, სიცოცხლეს. მაინტერესებს თქვენგან როგორც რეჟისორისგან და როგორც მსახიობისგან, რა არის საბოლოოდ ხელოვნების და ამ შემთხვევაში კინემატოგრაფიის მთავარი დანიშნულება? რატომ იღებენ ფილმებს და რატომ ვუყურებთ ფილმებს? Well, it depends on the film. You have to find, as I said, you know, you have to find. გააჩნია ფილმს. უნდა აღმოაჩინო ფილმი რას ეხმაურება. It has to say something about the. როცა იღებ ფილმს, მასში უნდა იყოს სათქმელი თანამედროვე ადამიანებისთვის. თავარი საკითხია, თუ დაუშვათ ფილმი ოჯახზეა, ადამიანებს შორის ურთიერთობაზე, რაც წლების მანძილზე ყალიბდება, დედა რომელსაც უყვარს შვილი, ან ადამიანი რომელსაც უყვარდება, რაც არ უნდა იყოს მუდმივი თემები. ესაა ძირითადი ამბები, რაზეც ვყვებით ფილმებში. ურთიერთობები ადამიანებს შორის. Ages of time and that's mainly the stories that we're telling in movies, you know, relationship between human beings. But then you have all sorts of არსებობს სხვადასხვა გზა, მაგრამ მთავარია ისაუბრო ადამიანებზე. იმიტომ რომ ფილმები ეხება ადამიანებს. And so when you watch a film, you can როცა უყურებ ფილმს, თავი უნდა გააიგიო რომელიმე პერსონაჟთან. თუ ხედავ რომ რასაც ისინი გადიან, შენ ემოციურად გეხება, ესაა მთავარი. ემოციის ძებნა. I just did a film. ახლახანს დავამთავრე ფილმზე მუშაობა. And it was about Berlin? ბერლინის შესახებ? Berlin was არა, ბერლინი 5-6 წლის წინ იყო. ახლახანს დავამთავრე მუშაობა ფილმზე, რომლის პრემიერაც წლის ბოლოს იქნება პარიზში. ეს არის მე-19 საუკუნის პარიზზე, დუელზე. დუელის სამყაროზე, ადამიანების ბრძოლაზე ღირსების დასაცავად. შენ შეურაცხყოფ ჩემს ღირსებას და მე უნდა დავიცვა. How could this resonate with today's world? And it's quite interesting because you see that საინტერესოა როგორ ეხმაურება ეს ამბავი დღევანდელ სამყაროს. It's still something. საინტერესოა, რომ შენ გაქვს რეპუტაცია, რომელიც ჯერ კიდევ რაღაცას ნიშნავს. როცა შედიხარ ინტერნეტში, სოციალურ ქსელებში, ხშირად ვხედავთ ამ რეპუტაციაზე თავდასხმას. Very often attacks first your reputation. Everything is about your reputation on the social media. ხედავთ სოციალურ ქსელებში. ხედავთ პოლიტიკაში. ასე რომ ვიპოვე კავშირი დღეს რეპუტაციის დაცვასა და დუელებს შორის. And the duels. So, you know, and also in my story there is a woman. ჩემს ამბავში არის ქალი, რომელიც ქმნის ფარიკაობის პირველ ლიგას. არავის არაფერი უთქვამს მის შესახებ. არადა ის პირველი იყო, ვინც ქალების უფლებებს იცავდა. ეს ამბავი რომ მოვისმინე, ვიფიქრე. ღმერთო, ეს მე-19 საუკუნის დასასრულია. ეს ქალი დავიწყებულია. ახლა მე მას დავაბრუნებ და მოვყვები მის ამბავს, იმიტომ რომ ამბავი თანამედროვე და ძალიან საინტერესოა. თქვენ ახსენეთ ქალთა უფლებები და წეგან ახსენეთ ასევე მარლონ ბრანდო. ძალიან დიდი არტისტი, რომელსაც დიდი დანაშაული მიუძღვის, ასე ვთქვათ, ქალთა უფლებების დარღვევის მიმართულებით. მაშინ, როდესაც ბერტოლუჩისთან ერთად იღებდნენ ფილმს უკანასკნელი ტანგო პარიზში. როგორ ფიქრობთ, შეიძლება მაღალი ხელოვნების გამო ადამიანებს ვაპატიოთ რაიმე მძიმე დანაშაული? I think every case is different.
And the case of ფიქრობ, ყველა შემთხვევა განსხვავებულია. მარლონ ბრანდოს საქმე განსაკუთრებულია. Where lies the truth? სადაა სიმართლე? არ ამგონია ვიცოდეთ. You know what I mean? We don't მე იქ გადასაღებ მოედანზე არ ყოფილვარ. And I was talking to a feminist league. მე ვესაუბრებ ფემინისტთა ლიგის წევრებს ლოზანაში, სადაც ფესტივალს ვატარებდი და კლასიკად ქცეულ ფილმებს ვუჩვენებდი. With 100 women telling me how can ასობით ფემინისტი ხალის გარემოცვაში მოვხვდი. ისინი მეკითხებოდნენ, როგორ ვუჩვენებდი ბერტოლუჩის გადაღებულ ფილმს. ბერნარდო ბერტოლუჩი. ფესტივალის პროგრამაში იყო მისი ფილმი უკანასკნელი იმპერატორი. And I invited the producer of the last emperor there and he told me and I told him მე დაუპატიჟე ფილმის პროდიუსერი. და მოვუყევი, რომ ფემინისტებმა შემომიტიეს ბერტოლუჩის ფილმის ჩვენების გამო. Because I screened the film of Bertolucci. Now I think მან მითხრა, იქ ვიყავით, გადასაღებ მოედანზე. და ზუსტად ვიცი მთლიანი ამბავი. ეს უფრო რთულად გასაგებია, ვიდრე წარმოგიდგენიათ. ხო, არ ვიცი, ჩვენ იქ არ ვყოფილვართ. ასე რომ გადაჭრით რამის თქმა ძალიან ძნელია. თუ ვინმე რამეს არასწორად აკეთებს, მაგალითად, როგორც ვაინშტაინი, მგონია, რომ მნიშვნელოვანია შევაჩეროთ. მგონია, რომ კარგია, რაც მოხდა. მაგრამ არსებობს ასეთი ცნება, რომელიც ხელოვნებისთვის მნიშვნელოვანია და ეს დაფასებული უნდა იყოს. ეს შეცდომაა. შეცდომა გჭირდება ახალი კითხვების გასახსნელად. თვლი, რომ ბერტოლუჩი ხშირად მცდარია, არა მხოლოდ ამ ფილმში, არამედ სხვა ფილმებშიც. ეს ეპოქის გავლენაცაა, 70-იანი წლების ბოლო. ჩემი აზრით, ფილმი გასაოცარია. მაგრამ რა ხდებოდა გადასაღებ მოედანზე არ ვიცით. პირადად მე არ ვიცი. თუ რამე არასწორი იყო, გასაგებია. თქვენთვის როგორც რეჟისორისთვის და როგორც მსახიობისთვის, აღარ დავაკონკრეტებ ხოლმე. რა არის ამ ბავში მთავარი? რა გიჭერთ ხოლმე, როცა კითხულობთ სცენარს, გთავაზობენ, რომ მიიღოთ მონაწილეობა რომელიმე ფილმში, ან როცა გინდათ რომ მოყვეთ ამ ბავშვს. რა არის მთავარი ამ ბავში? You know, it's like a virus, you know. Suddenly there is a story that starts. ეს ვირუსივითაა. უცებ გადააწყდები ამბავს, რომელიც გნუსხავს და შენს სისტემაში შემოდის. რაც უფრო მეც მუშაობ, მით უფრო გიპყრობს. ამოატივტივებს შეკითხვებს და გაჩვენებს საკითხებს, რაც შენ გეხება. იმ საკითხებს, რაც სამყაროსთან გაკავშირებს და ეხმაურება იმ ამბებს, რაც გადაგიტანია. გააჩნია. მე სხვადასხვა სახის ამბებზე ვმუშაობ. არსებობს წერის ტექნიკა. გაქვს კაუჭები, რომლებსაც უნდა მოუფრთხილდე, როცა ამბავს ყვები. არსებობს სცენარის წერის ტექნიკური მხარე და უნდა არსებობდეს კიდეც, მაგრამ ამაზე ბევრი არ უნდა იფიქრო. ეს წერის პროცესში ბუნებრივად უნდა მოვიდეს. ესაა ისეთი სამუშაო, რომელიც მომწონს. That's the way I like to work. I work. მუშაობ და უცებ გრძნობ, რომ ესაა სწორი მომენტი. ეს ბუნებრივად მოვიდა. არ უნდა იფიქრო პირველ რიგში ტექნიკაზე. ის თავის ადგილს ამბავში თავისით იპოვის. მერე გაქვს ტრიგერი. უნდა იპოვო უკუ ეფექტი, მაგრამ მთავარია ამბავი პირველ რიგში მე შემეხოს. ძალიან ღრმად. იმიტომ რომ ამდენს მუშაობ, თან გულმოდგინედ. მხოლოდ იმისთვის, რომ შენი იდეა განახორციელო. It's so hard to get there. You're going through so many fights. Years of fights that გადაღების პირველ დღემდე მისვლა ძალიან ძნელია. მანამდე უამრავი ბრძოლის გადატანა გიწევს, წლების ბრძოლა. ამიტომ ამბავთან ძალიან ძლიერი კავშირი უნდა გქონდეს. ახლა სხვადასხვა ამბავი მაქვს და თითოეულ მათგანთან ძალიან ძლიერი კავშირი მაქვს.
ეს გმართავს, ეს უნდა იპოვო. თანაც ეს ძალიან ინტიმურია, შენშია, რაც თავადაც უნდა აღმოაჩინო. ამისთვის იბრძოლო, ბარიერები გადალახო. მზად უნდა იყო, რომ ერთი დაბრკოლების გადალახვის მერე მეორე გამოჩნდება. და რეჟისორის პროფესიაც ეგაა. როცა სწავლობ ამ ბრძოლებისგან სიამოვნების მიღებას. აი თბილისზე თუ გადაიღებთ ფილმს, მე მგონი მთავარი თემა უნდა იყოს ის ხმაური, რომელიც შემოდის ხოლმე მშენებლობებიდან, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას, რომ ნორმალურად ჩავწეროთ ინტერვიუ. ყველგან ასეა, მთელი მსოფლიოს დიდ ქალაქებში. ქალაქში რა არის მთავარი თქვენიათ, სანამ კინოს დაუბრუნდებით ისევ ხმაურზე გამახსენდა. რა არის თქვენთვის იდეალური ქალაქი, მეგობრული ქალაქი, რომელიც იდეებს და ინსპირაციასაც გაძლევს? What I need now that I've been trying. რაც ახლა მჭირდება, როცა უკვე ბევრს მოგზაურობ, არის თვითმყოფადობა. რაღაც ნამდვილი. ბევრი ქალაქი უკვე კარგავს თავის უნიკალურ მახასიათებელს და სხვა ქალაქს ემსგავსება. ქალაქები ერთმანეთს დაემსგავსა. That's what I love because აქ ეს შენარჩუნებულია და მომწონს. something authentic that გრძნობ რაღაც ძალიან ნამდვილს, make me feel რაც თავს კარგად მაგრძნობინებს. ეს წყალივითაა. it's like water. გჭირდება რომ აკავსოს. და ამიტომაც მიყვარს აქ ჩამოსვლა. That's so მნიშვნელოვანია რომ საკუთარ ფესვებთან კავშირი შეინარჩუნო. I feel that and it's something that I think it's so important. ბევრ ქვეყანაში ეს იკარგება. და სხვა ქვეყნებს ემსგავსებიან. Many occidental countries განიცდიან დიდი ქვეყნების გავლენას. კარგავენ ყველაზე მნიშვნელოვანს. It becomes like we kind of lose that thing, I just I was lucky enough to go to the მომეცა შესაძლებლობა დავსწრებოდი ანსამბლ რუსთავის შესრულებას. ნახე მოცეკვავეები. მოვუსმინე მუსიკას. მშვენიერი იყო ადამიანების ნახვა, რომლებიც ამდენად ამაყობენ თავიანთი ქვეყნით. გავიფიქრე, გმადლობთ. და მთელი ეს ემოცია მივიღებ. ეს სისხლს მიმოძრავებს. ესაა ის, რაც მჭირდება. ყოველთვის როცა ვხვდები რაღაც ტრადიციულს, შესანიშნავად ვგრძნობ თავს. მაგრამ ამ მოცეკვავეების ძალა ჯერ კიდევ ჩემშია და მინდა რაც შეიძლება დიდხანს დარჩეს. მართლა გასაოცარია. I felt that pride, a pride of ვიგრძენი თქვენი ქვეყნის სიამაყე. ის თუ საიდან მოდიხართ და იმასაც მივხვდი როგორ მოდიხართ. მსოფლიოში არსებობს ტენდენცია რომ დავივიწყოთ საიდან მოვდივართ. ვცდილობთ წავშალოთ ისტორია. I think we should გონი მეთანხმება. I think we should preserve the history of a country. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ქვეყნის ისტორია. უნდა ვიცოდეთ საიდან მოვდივართ. იმისთვის რომ მივხვდეთ საით მივდივართ. ვგრძნობ რომ ბევრ ადგილას მსოფლიოში უკვე დაკარგულია იდეა რომ გვახსოვდეს საიდან მოვდივართ. Where are we coming from? Come back. დაბრუნდი. ის სრულიად გეთანხმება. ნამდვილად მეთანხმება. გადავიდეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მიზეზი რის გამოც ხართ საქართველოში. მოდი ძირითადი განსხვავება გითხარით მსახიობი როგორ მუშაობს, როგორ თამაშობს ფილმში და როგორ თამაშობს რეკლამაში. რა სხვაობაა ამ ყველაფერში? Well, playing in that commercial was fun, it was just fun, რეკლამაში მონაწილეობა გასართობია. შესანიშნავია. თანაც ბრწყინვალე პარტნიორი მყავდა. კარგი გამოცდილება იყო.
როცა რეკლამა ვნახე, მოხიბლული დავრჩი. მოცეკვავეების და ლამაზი კადრების გამო. ჩვენ ტრადიციებზე და ფესვებზე ვსაუბრობდით და ამას აქ ყველგან ვგრძნობ. იმ წყალშიც კი, რომელსაც ვსვამ. დიდებულია ამის შეგრძნება. როგორც გითხარით, მშვენიერი გასართობი გამოდგა. ასევე მიხარია ამ რეკლამაში მონაწილეობა, რადგან საქართველოში ჩამოსვლა მომიწია. სულ მინდოდა აქ ჩამოსვლა. როცა ნიკოლოზმა დამირეკა, ვთქვი, აი ეს არის სწორი მომენტი საქართველოში წასასვლელად. მე აქ რეკლამისთვის ჩამოვედი. მაგრამ ეს რეკლამა საქართველოს ისტორიის ღრმა ფესვებამდე ჩადის. ეს შესანიშნავი იყო. როცა არსებობს საზრისი, ღრმა საზრისი, ეს მე მეხება. ასევე მე სხვადასხვა კულტურას წარმოვადგენ. დედა გერმანელია, მამა ესპანელი. შვეიცარიაში დავიბადე. 18 წლის რომ ვიყავი, საფრანგეთში გადავედი და მას შემდეგ სულ მოგზაურობ. როცა ვხედავ ფესვებს, როცა ვხედავ ქვეყნის ისტორიას, ფიქრობ, რომ ძალიან იღბლიანები ხართ. იმიტომ რომ მე ეს არ მაქვს. მე მსოფლიოს მოქალაქე ვარ. მე ისე კარგად, ადამიანურად მიმიღეს. ადამიანები წრფელები და პატიოსნები არიან. იმ ხალხმა, რომლებსაც ბორჯომში შევხვდი, ყველაფერი მოაგვარა. ჩამოვედი მეუღლესთან ერთად. მასაც ძალიან მოეწონა. ასევე ეს ხსნის ახალ ეს არის გამარჯობა. ეს მე არ მეკუთვნოდა. ეს ვიზიტი ჩემთვის ახალ იდეებს ხსნის. ვფიქრობ საქართველოზე, როგორც ჩემი მომდევნო პროექტების განსახორციელებელ ადგილზე. ჩემთვის, როგორც რეჟისორისთვის, საინტერესო იქნებოდა აქ გადაღება. განსაკუთრებით მთები. ნახე საინტერესო ქუჩები. ჩემს გონებაში რამდენიმე პროექტია. და ვფიქრობ, აქ გადასაღებად დაბრუნება ღირს. მომწონს ხიდების შენების იდეა, რომელთა ქვეშ ბორჯომის წყალი მოედინება. მომწონს ახალი კავშირების ძებნა და ერთად მუშაობის გზების ძიება. ეს დიდებულია. რაც განვიცადე, შესანიშნავი იყო. ნამდვილად ვისიამოვნე პროცესით. რა სიტყვით თქვენს პარტნიორზე, აი ამ რეკლამაში, თინა დალქიშვილი, რომელიც საქართველოში ძალიან ცნობილია და უკვე საქართველოს ფარგლებს მიღმაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან პროექტში იღებს უკვე მონაწილეობას. ის ბრწყინვალე პარტნიორია. აქვს ჯადოსნურობა. ეს დანამდვილებით შემიძლია ვთქვა. არ მიყვირს, რომ ფარგლებს გარეთ მუშაობს და კარიერას იწყობს. ის კამერას უყვარს. ძალიან გულგახსნილია. როცა ერთად ვმუშაობდით, ვგრძნობდით კავშირს. სიამოვნებას ვიღებდით მომენტით. რეკლამის გადაღებისას მომენტით სიამოვნების მიღება უმნიშვნელოვანესია. კარგი უკავშირი გვქონდა. მხარს ვუჭერდით ერთმანეთს. ის ჩემი მხარდამჭერი იყო, მე მისი. და ეს გადაღების პროცესს უფრო სასიამოვნოს ხდიდა. ძალიან ლამაზია, ძალიან ქარიზმატულია. შთამბეჭდავია, როგორც ჩანს კამერაში. აქ შედგა თანამშრომლობა. საინტერესოა რა ხდება მაშინ, როცა მეწყვილესთან, სასცენო პარტნიორთან ვერ შედგება ის ქიმია ვერ დაიძვრება და გამოდის, რომ სხვადასხვა ტალღაზე ხართ რა მომართულები. ამ დროს რას აკეთებს პროფესიონალი მსახიობი? You rely on your technique. საკუთარ ტექნიკას ეყრდნობ. როცა პარტნიორს ვერ გრძნობ კამერის წინ ან სცენაზე, იძულებული ხარ როგორც პროფესიონალი დაეყრდნო საკუთარ ტექნიკას.
შესაძლებელია რაღაცას პროვოცირება გაუწიო. მაგრამ ასეთი მომენტები მარტოობის დიდი მომენტებია. ძალიან იღბლიანი ვარ, რომ ასეთი შემთხვევა იშვიათად მქონია. გახსენდებათ ისეთი პარტნიორობები სცენაზე, რომელმაც არა მხოლოდ სიამოვნება მოგანიჭათ, არამედ გასწავლათ და გაგზავნათ როგორც მსახიობი. I think like 2 days ago I screened my film. 2 დღის წინ ჩემი ფილმი ლუკ ბესონს ვუჩვენე. ის ფილმი, რომელიც ახლახანს დავამთავრე. ხმლის კიდეზე ქვია. მან მითხრა ზოგიერთი რამ ფილმის შესახებ. რაც ნამდვილად დამეხმარება მომდევნო პროექტებზე მუშაობისას. ვფიქრობ, როცა რეჟისორი ხარ, ან მსახიობი. როცა ხელოვანი ხარ, სულ უნდა ისწავლო. ეს შემეცნების პროცესია. დიდებულია. ეს არაა მიზანი. ესაა გზა, რომელსაც უნდა მიხვე. გზა, რომლითაც სამყაროს შეიმეცნებ. თავარი არა პოვნა, არამედ ძიების პროცესია. ესაა ჩემი მამოძრავებელი ძალა. ეს ამოძრავებს ყველა დიდ მსახიობს, რომელსაც შევხვედრი ვარ. რაც მუშაობაში მომწონს და რაც ჩემთვის ნათქვამი მთავარი რჩევაა, ერთად ძიება უმნიშვნელოვანესია. მე მყავდა შესანიშნავი მასწავლებელი. მას პატრის შერო ჰქვია. დედოფალი მარგო აქვს გადაღებული. მან მასწავლა ერთად ძიების მნიშვნელობა. მერე დროთა განმავლობაში მიმუშავია ისეთ მსახიობთან, როგორიცაა დენიელ კრეიგი. შევხვედრი ვარ და ვმეგობრობდი დენიელ დეი-ლუისთან. დენიელ დეი-ლუისი. როცა ვხედავ როგორ მუშაობს, ვამჩნევ რას აქცევს ყურადღებას. ეჭვი, შიში რომ სწორად არ გამოუვიდეს. აგრძელებს მუშაობას ისე, როგორც ძალიან ცოტა მსახიობი მუშაობს საბოლოო შედეგის მისაღებად. პირველ რიგში ის პერსონაჟის ამოცნობას ცდილობს. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი გაკვეთილია. მერე მუშაობა ჟერარ დეპარდიესთან, იზაბელ აჯანისთან, კეტრინ დენევთან. ყველა მათგანი განსხვავებულად მუშაობს, სხვადასხვა მიდგომა აქვთ. მე როგორც რეჟისორი, საერთოდ მგონია, რომ მსახიობები, რომლებიც რეჟისორები ხდებიან, კარგად მუშაობენ სხვა მსახიობებთან. იმიტომ რომ მათ ესმით რაღაც ძალიან სათუთი მსახიობების შესახებ. და აქ ფრთხილად უნდა იყო. უნდა მოათავსოს სივრცეში, სადაც გრძნობს, რომ ენდობიან. იმისთვის, რომ გამოხატონ თავიანთი თავი. სირანო დე ბერჟერაკზე მუშაობის დაწყებისას ვნახე, რომ რეჟისორს ჰქონდა ეჭვები იმასთან დაკავშირებით, როგორ ასრულებდა როლს დეპარდიე. ეს დასაწყისში იყო. გადაღებები 6 თვე გრძელდებოდა. და ჟერარი ამას თავისი ანტენით გრძნობდა. და აქ რაღაც იყო. ფაქტი, რომ რეჟისორი ეჭვებში იყო, აიძულებდა ჟერარს რამე გაეკეთებინა. რაღაც გადაეტეხა. რაღაც თავიდან აიგო. ასე რომ რაც მან გააკეთა, გასაოცარი იყო. ის შევიდა რეჟისორის ოთახში და დაამტვრია ავეჯი. თქვა, აი ასეთია სირანო. მე მჭირდება თავისუფლება. თუ თავისუფალი არ ვიქნები, ყველაფერს დავამტვრევ. რეჟისორი მიხვდა და ეს საკმაოდ შთამბეჭდავი გაკვეთილი გამოდგა. შემდეგ დღეს კი შეძლეს აღედგინათ ნდობა. იმიტომ რომ ნდობა ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ნდობის ჩამოყალიბება პროდიუსერს, რეჟისორს და მსახიობს შორის არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ეს ნდობა ძალიან სათუთია. ამას უნდა მოუფრთხილდე. უნდა ააგო და შეინარჩუნო ნდობა. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დამოუკიდებელი ვინმე არტისტი და მოქალაქე? შეიძლება თუ არა ამორის გამიჯნა ერთმანეთისგან.
იყო ცუდი ადამიანი და კარგი არტისტი მაგალითად. როგორი დამოკიდებულება გაქვთ ამაზე? I don't really know what it means, you know. I don't know what it means. ზუსტად არ ვიცი ეს რას ნიშნავს. დანამდვილებით არ ვიცი. ხვდები, რასაც გულისხმობთ, მაგრამ არ ვიცი ეს რას ნიშნავს. მე არ მესმის. ბევრი ადამიანი ამბობს ამას, უნდა გამიჯნონ მსახიობი, მაგრამ მართლა არ მესმის ეს რას ნიშნავს. ვერ ხვდები. მსახიობი და ადამიანი ერთი და იგივეა. ძალიან ფაქიზი საკითხია. სელინი, ხსმენიათ ალბათ, ფრანგი ავტორი სელინის შესახებ. ძალიან დაფასებულია. ანტისემიტი იყო. რა გითხრათ? I think you have to if someone does something evil, something bad. მაგრამ კინოში თუ ვინმე რამე ბოროტებას, რამე ცუდს ჩადის, როგორც ვთქვათ ვაინშტაინი, უნდა დაიქმოს. დიახ. მაგრამ ზუსტი უნდა იყოს მასალები, რომ აცადო მართლმსაჯულებას თავისი საქმის კეთება. რატო დავსვი ეს კითხვა? თქვენ წეგან ახსენეთ ჟერარ დეპარდიე, რომელიც ბავშვობაში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო. მე აღმოვაჩინეთ, რომ დეპარდიე მხარს უჭერს და არათუ მხარს უჭერს, არამედ მოქალაქე გახდა რუსეთის ფედერაციის და ის არის იმ მეთაურის მხარეს, რომელმაც ჩვენ საშინელება გაგვიკეთა აქ ამ ქვეყანას და დღეს საშინელებას უკეთებს უკრაინას. მე შევამჩნიე, რომ ამ ადამიანის ფილმებს ვეღარ უყურებ, სიამოვნებას აღარ მანიჭებს ის შემოქმედება, რასაც დეპარდიე აკეთებს ეკრანზე. თქვენ გაქვთ თუ არა მსგავსი განცდები? არა დეპარდიეზე, არამედ ვინმე სხვა ადამიანზე. Well, I think it's very difficult. ფიქრობ ძალიან ძნელია. თუ არ გინდა შეგიძლიათ. არა, ნუ ღელავთ. ყველაფერი რიგზეა. მადლობა, კარგი კითხვა. No, it's I think it's always tricky to mix politics. ფიქრობ ყოველთვის საფრთხილოა პოლიტიკის და ხელოვნების დაკავშირება. It's always tricky. So I know Gerard. იცით, კარგად ვიცნობ ჟერარს, მართლა კარგად ვიცნობ. ასე რომ ვფიქრობ, I know the man. მან დაგმო რუსეთის საქციელი და პუტინმა თქვა დამიბრუნე პასპორტი. ყოველთვის რთულია საკითხების არევა. ეს ნამდვილად უნდა გააკეთო. მაგრამ არასა სხვათა შორისო. So it's I think it's always very difficult to mix things, you know. ძალიან რთულია. You're doing it really. Yeah, but not in between. So it's very tricky. It's a very tricky. I think Gérard is fascinated by monsters. ფიქრობ ჟერარი მოხიბლულია მონსტრებით და მგონია რომ ეს მისი გზაა შეისწავლოს მონსტრები. მაგრამ დანარჩენი მოდი მოვიცადოთ და ვნახოთ რა მოხდება. მან გამოხატა თავისი პოზიცია უკრაინაში ომის წინააღმდეგ. გადავიდეთ ისეთ სალაღობო თემებზე. სამომავლო ამბები მაინტერესებს. მე როგორც ვიცი, თქვენ და ნიკას გაქვთ რაღაც მნიშვნელოვანი გეგმები, რომელიც იქნება კინოს სახით და მოხვება ამბავს ქართულ ტრადიციულ ცეკვაზე და არა მხოლოდ. როგორ ხედავთ აი ახლა ამ გადმოსახედიდან, როგორ ხედავთ ამ სურათს? Well, there's a project with here. არსებობს პროექტი აქ საქართველოში ნიკოლოსთან ერთად. Hopefully it's going to happen one day and we იმედია ერთ დღეს განხორციელდება. ვაპირებთ ამაზე მუშაობას. He's a great director. ვენდობი რეჟისორს, ის კარგი რეჟისორია. I'm sure he will manage. და იმედია ის მოახერხებს. მე დაუბრუნდები და ვიქნები ფილმის ნაწილი. შესანიშნავი პროექტი ცეკვაზე. გასაოცარ, დიდებულ ტრადიციულ ცეკვაზე, რომელიც ამ ქვეყანაში გაქვთ და რაც ამ დილით ვნახე. მაგრამ იცით? უნდა გავაკეთოთ, ხო? რა თქმა უნდა, სავარაუდოდ მომავალ წელს. იმედია ნაბიჯ-ნაბიჯ მივალთ.
დაბრკოლებები ერთი დაბრკოლებიდან მეორეზე გადასვლა იმისთვის, რომ ადამიანების ოცნება ახდეს. ჩემთვის ქართული ცეკვა მსოფლიოს კულტურათა შორის უპირველესია. მე როგორც ვიცი თქვენ დღეს ნახეთ ქართული ცეკვები. ქართული ცეკვები გამოირჩევა ბევრი რაღაცით და მათ შორის იმით, რომ თითოეული მათგანი რაღაც ამბავს ყვება. აი თქვენ რომელმაც არ ვიცი პირველი შემთხვევა იყო ეს თუ არა, მაგრამ გაუშინაურდით ამ ამბავს. აი რა ამბავს მოგიყვათ ქართული ცეკვა? Well, you know, I was moved because I saw those very strong. ძალიან შემეხო. ნახე ძლიერი კაცები, ძლიერი მამაკაცური სიამაყე და ძალა. როცა ქალები შემოვიდნენ, მეომარი მამაკაცების გონებაში მშვიდობა შეიტანეს. შეიტანეს სინაკიფე ომის მომენტში. იყო მომენტი, როცა ქალები გამოვიდნენ. გააკეთეს თითქოს ძალიან მარტივი მოძრაობა. ისინი ერთხაზად იდგნენ და უცებ ასე ვიგრძენი. ისე შემეხო, თვალებიდან ცრემლები მომდიოდა. იმდენად ნამდვილები იყო. იმდენად ნამდვილი იყო. თქვენი ქვეყნის მთელი ისტორია ვიგრძენი. ძალიან ემოციური იყო. ამბები, ბრძოლა, რითმი, მუსიკა. როგორ იქნევდნენ ხანჯლებს და რახმებს გამოსცემდნენ. ნაპერწკლები იყრებოდა. გასაოცარი იყო ამის ნახვა. ზუსტად იქ ვიყავი, მათ წინ ვიდექი. გასაოცარი იყო მთელი ამ ენერგიის და საქართველოს ისტორიის მიღება. ეს ყველაფერი ისევ ჩემშია. ვიცი ეს ფესტივალი, კი. მაგარი იქნება, რომ ეს ქართული ცეკვა წავიყვანო. ანუ გამოდის, რომ ლოზანაში მის მიერვე დაარსებულ ფესტივალზე ფიქრობს ამ ქართული ცეკვების წაღებას, ვა? Yeah, I mean, because it's so much part of. დიახ, ეს იმ თემის ნაწილია, რომელსაც ჩვენ მომავალ წელს გამოვეხმაურებით. So we're going to be showing classics. ვაპირებთ უჩვენოთ კლასიკად ქცეული მიუზიკლები, ჩავატაროთ კონცერტები და მინდა იყოს ბევრი ცეკვა მთელ ქალაქში. როცა ქართული ცეკვა ვნახე და ვიგრძენი, ვიფიქრე, რომ ამ ფესტივალის სტუმრებისთვის და ლოზანას მაცხოვრებლებისთვის ამ განცდის გაზიარება მინდოდა. გასაოცარი იქნება. როცა ამას უყურებ, ხვდები, რომ რაღაც ისეთია, რაც მთელი ცხოვრება გაყვება. ტიღა, შენთვის მაქვს სიურპრიზი. ჩვენი მეგობარი გათო ტიღა ხვალ აქვს გადასაღები დღე. მოკლედ ფილმში იღებს მონაწილეობას და ეს არის მეორე შემთხვევა და ძალიან ღელავს, განიცდის. აზმაო, მეტი რა ვქნა. ასეთი მსახიობი მოგცემს ახლა რჩევებს, როგორ უნდა მოიქცე გადასაღებ მოედანზე, მაშინ როცა ღელავ. 3 ან 5 თავარი რჩევა დამწყები მსახიობისთვის. Yes, I guess, you know, the main thing is that you know what I do before I გონი მთავარი ამბავია. or when I'm nervous. იცით მე რას ვაკეთებ, როცა თეატრის სცენაზე გავდივარ, ან მღელავ და ვგრძნობ, რომ საკუთარი თავი უნდა ვაქციო ცენტრად. ხანდახან ირგვლივ ბევრ რამეს ხედავ და თითქოს გეკარგება საკუთარი თავის აღქმა. საკუთარ თავს უნდა აღიქვამდე, როცა მაყურებელთან მიდიხარ, ან რამე მნიშვნელოვანს აკეთებ. რასაც მე ვაკეთებ, უბრალოდ ვაკვირდები საკუთარ სუნთქვას. ჩავისუნთქავ. 5 წამი ვიცდი. ვითვლი. 1, 2, 3, 4. თავარია 5 წამი იყოს. შემდეგ შევიკავებ 2-3 წამი და 3-4 წამის განმავლობაში ამოვისუნთქავ. ითვალე. თავარია ითვალო. დააკვირდი საკუთარ სუნთქვას. და აქ შეძლებ საკუთარი თავის მართვას. ეს ძენის ტექნიკას გავს. ეს საკუთარ თავზე დაკვირვების ხელახალ შესაძლებლობას გაძლევს. ასე შეგიძლია შეიგრძნო საკუთარი თავი. ასე მოიპოვებ საკუთარი თავისადმი ნდობას. რა თქმა უნდა, აზრები უნდა გაცვალო რეჟისორთან. მსახიობობა მოსმენასაც მოიცავს.
უსმინე საკუთარ პარტნიორს. როცა უსმენ პარტნიორს და იგებ რას ამბობს, მხოლოდ ამის შემდეგ გასცემ პასუხს. ეცადე იცოდე საკუთარი ტექსტი იმისთვის, რომ დაივიწყო საკუთარი ტექსტი. როცა კარგად ასრულებ, ტექსტზე არ ფიქრობ. სიტყვები უბრალოდ მოგდის. უბრალოდ თქვი შენი ტექსტი. და ისი ამოვნე. ესაა ყველაზე მთავარი. ხომ ასეა? მისაღებია? ეხა ამ ნაწილს მოვჭრით და ხვალ რეჟისორს აჩვენე, რომ ათქო. მე მაქვს გილოცავ ფილმის ავტორ-წარმატების გასწრება. ეხა გადაღებაა დარჩენილი. საერთოდ სიმშვიდეს როგორ პოულობთ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მე როგორც ხვდები ესეთი აქტიური სამსახიობო კარიერა ცოტა ხნით იშვენებს, გადასული ხართ მეტად უფრო შემოქმედებით მეორე მხრიდან შემოქმედებაზე. ეს არის გადაღება, ეს არის ფესტივალის წარმოება. აი რა არის თქვენთვის სიმშვიდის მოპოვება? With my family. ჩემს ოჯახთან, ჩემს ბავშვებთან, ჩემს ცოლთან, ჩემს მეგობრებთან. კითხვა, ფილმების ყურება, ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრება. საინტერესოა, რას კითხულობს? და აქვე მივაყოლებ მაშინ. ხო არ ფიქრობს, რომ ლიტერატურა ერთია და როგორც წესი ლიტერატურის ეკრანიზაციები არ ამართლებს ხოლმე? Well, to respond to the first question. პირველ კითხვას რაც შეეხება. კითხულობდი მეგობრების წიგნებს. ერთი წიგნი წავიკითხე, რომელიც ჯერ არ იყო გამოქვეყნებული. ეს ავტორის პირველი წიგნი იყო. პროფესიით რეჟისორია. ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა. ჯერ არ იყო გამოქვეყნებული? არა. შემდეგ სხვა მეგობრის სხვა წიგნი წავიკითხე. კითხვა თვითმფრინავში დავიწყე. თავიდან გამიჭირდა. ცოტა ხნის წინ რაღაც საკითხს ვიკვლევდი. ბევრს ვკითხულობდი 20-იანი წლების პარიზზე. იქვე იდო წიგნი, რომელიც წასაკითხად ლოგინთან რამდენიმე კვირით ადრე გადავდე. ამ წიგნში ფელინის ნააზრევია გადმოცემული. ამბები, რომლებსაც გვიყვება. ერთი სიამოვნებაა ფელინისთან შეხვედრა და მისი ნააზრევის გაკება. მეორე მხრივ, ნამდვილად შეგიძლიათ წიგნების მიხედვით კარგი ფილმების გადაღება. შეგიძლიათ, მაგრამ ძალიან ძნელია. ძალიან რთული. ეს ლიტერატურაა და ძალიან ძნელია. გონია რომ წიგნი ხელახლა უნდა გამოიგონო. უნდა აიღო და არ ვიცი ეს როგორ კეთდება. ნახეთ. ნათლია. ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა. ნათლია. მოხუცების ადგილი აქ არ არის. მექანიკური პორტოხალი, ნავთობი, ნათება. არის, რაღაცები არის. ნამდვილად არის. ნამდვილად. ბევრი თვლის და მათ შორის ჭკვიანი ადამიანები, რომ თანამედროვე კინო არის კრიზისში. არ არის ახალი იდეები, არ არის ახალი მიგნებები და ყველა გადასულია რაღაცების გამეორებაზე. აი აქ რა ბედი აქვს თანამედროვე, რა შრომა აქვს გასაწევი თანამედროვე რეჟისორს. პრინციპში ყველაფერი ნათქვამია, საჭიროა რაღაცების თქმა უღონ სხვანაირად. I think it's as I said, when you see the movie like გონი, Triangles. როგორც აქამდე ვთქვი, როცა უყურებ ისეთ ფილმს, როგორიცაა მაგალითად სევდის სამკუთხედი. იცით ხომ ეს ფილმი? გონი ესაა ის ძალა, რამაც მიმიზიდა. ფილმმა შარშან ოქროს პალმის რტო მოიპოვა. ეს ფილმი გვიყვება თანამედროვე სამყაროზე. გონია რომ სამყარო მუდმივად ვითარდება. სულ ჩნდება ახალი ამბები. შენ დაკავშირებული უნდა იყო სამყაროსთან და ეცადო გამოსახო ის სამყარო, რომელშიც ცხოვრობ. ადრე ვნახე ამერიკული ინდი ფილმი. მოკლემეტრაჟიანი ფილმია. ამერიკაში ინდიელების დაცულ ტერიტორიებზე გვიამბობს. რაც სხვა ფილმებში დიდად არ მინახავს. მეგონა რომ იქ ვიყავი. ყოველთვის იარსებებს ამბები და ყოველთვის შევხვდებით გასაოცარ ამბებს. უბრალოდ რთულია. პლატფორმების შემოჭრის შემდეგ, სადაც ამდენი ნიჭიერი ადამიანი ქმნის სერიალებს და ცდილობს ფულის შოვნას, საკუთარი თავის გამოყვებას.
როცა იცის, რომ შეიძლება 6 თვე ან 9 თვე დაგჭირდეს გადაღებისთვის. იმისთვის, რომ გამოყვებო საკუთარი ოჯახი. გამოწვევაც საკმაოდ მასშტაბურია. COVID-ის შემდეგ ადამიანებმა ჩათვალეს, რომ კინო მორჩა, მაგრამ არა. კინო გამოცოცხლების გზაზეა. საფრანგეთში კინოთეატრები სავსეა, მაგრამ ძნელია. კომერციული კინო იპყრობს მთელ სივრცეს და საავტორო კინოს შექმნა უფრო რთული ხდება. ეს ბრძოლაა, წვალებაა, მაგრამ ვფიქრობ, კიდევ ბევრი ამბავია მოსაყოლი. გადასარევია. ვინ არის ყველაზე დიდი რეჟისორი, ვისთანაც გიმუშავიათ გადასაღებ მოედანზე? ბევრი. გამიმართლა, რომ ბევრ დიდ რეჟისორთან მომიწია მუშაობა. მაგრამ არის ერთი, ანტონიონი, მიქელანჯელო ანტონიონი. მას განსაკუთრებული ადგილი უჭირავს. ის ისევ იქაა და ძალიან მენატრება. მის ფილმებს სულ ხელახლა ვუყურებ. ანტონიონი ძალიან დიდია. ვინ არის მსახიობი, ყველაზე დიდი მსახიობი, ვისთან ერთადაც მდგარხართ სეტზე, სტეიჯზე, ესე, თანაბრად, როცა ერთად თამაშობდით რაღაც ფილმში. ძნელი სათქმელია იმდენია. ერთ სახელს ვერ ვიტყვი. ვისურვებდი, რომ დენიელ დეი-ლუისთან მეთამაშო. დიახ. ხო, კარგი იქნებოდა. რომელია თქვენი აზრით წიგნი, რომლის ეკრანიზაციაც უბრალოდ შეუძლებელია? იგი ფიქრიათ, რომ ამით გავაკეთებდი ფილმს, მაგრამ მიხვდით, რომ ვერ არ გამოვა. არსებობს ფილმი, რომელსაც სიამოვნებით ვნახავდი ეკრანზე, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს შესაძლებელია. ეს ჯეკ ლონდონის მარტინ იდენია. ეს ერთი მაგალითია, მაგრამ ამას მოყვება ფილმების დიდი სია. შეგიძლია პატარა მონაკვეთი აიღო. როცა ელია კაზანმა 64-დან აღმოსავლეთით გადაიღო, წიგნის მეოთხედი აიღო. ეს შესაძლებელია. რომელ ბიბლიურ ეპიზოდს დაესწრებოდით და ნახავდით თქვენი თვალით? აღდგომას. ვისურვებდი იქ ყოფილიყავი და მენახა, როგორ ბრუნდება დედამიწაზე. როგორ ფიქრობთ, ჯოჯოხეთში უფრო საინტერესო ხალხია თუ სამოთხეში? ეს ძალიან რთული კითხვაა. არ ვიცი, ალბათ არ მჯერა სამოთხის. მაგრამ მჯერა ჯოჯოხეთის. ვინ არის თქვენი აზრით დღეს თანამედროვე მსოფლიოში ყველაზე ცუდი პერსონა? მსოფლიოს ყველა ბოროტი დიქტატორი. რამდენიმეა. ჩვენთან გამოვიცნოთ? გონი თქვენითაც ხვდებით. რა თქმა უნდა მივხვდი. დიდი მადლობა. კარგით, ესე იგი გუშინ წუხელ დალიეთ რამე? რა თქმა უნდა. წითელი ღვინო, თეთრი? ძალიან კარგი წითელი ღვინო იყო. ძალიან მომწონს ქართული ღვინო. აჰა, ხელმოწერაც უნდა. უბრალოდ რაღაცის თქმა მინდა. რაც აქ დავწერე. აქ ვიყავი. Svetsykhoveli, you know. And when I went there and I entered in the იცით, მივედი, ტაძარში შევედი, იქ მღვდელი იყო ჯვრის წერა. And there was a wedding and the lights განათება. and the music მუსიკა. and the beauty of the place and the history of the ადგილის მშვენიერება და ისტორიული მნიშვნელობა. filled me with a deep ყველაფერმა ღრმა ემოციებით ამავსო. emotion. There is some joy in that emotion, but ამ ემოციაში დიდი სიხარულია. I lived there and it's something that was very ის რაც იქ განვიცადე განსაკუთრებული იყო. ეს ჩემი სტუმრობის გამორჩეული ეპიზოდია. ამის გაზიარება მინდა. მინდა მეგობრები ჩამოვიყვანო და ვანახო. დარწმუნებული ვარ, ბევრი სხვა ადგილიცაა. მაგრამ რაც მე სვეტიცხოველში ვიგრძენი, ძალიან ძლიერი განცდა იყო. ძალიან კარგი ადგილია და კიდე უამრავი ეგეთი ადგილი არის, აგერ ნიკა გეტყვით ყველაფერზე დაწვრილებით ალბათ. დიდი მადლობა. ოკეი. რა სასიამოვნო იყო.